ეს ადამიანები ვეტერანები არიან. ხალხი, რომელიც იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. მაგრამ ისე მოხდა, რომ ომწაგებული ქვეყანა მათ უფლებებზე არ ზრუნავს. რატომ გარიყა პოლიტიკურმა ელიტამ? რა აწუხებთ, რას ტკივართ და როგორია ცხოვრება უკიდურეს გაჭირვებაში? ტელეკომპანია იბერიას ეთერში X-ზონის დროა. მე ვანო ვარ პავლეაშვილი და ორკვირიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენთ ვეტერანთა ხმას. მოკლედ, დავიწყოთ საუბარი. დაახლოებით სამი კვირის წინ, შეიძლება ერთი თვის წინაც, ხო, ვეტერანები შიმშილობდნენ, სხვათა შორის ჩვენ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ეს გადაცემა გმირთა მოედნიდან, მაგრამ ამინდმა არ შეგვიწყო ხელი, შეიძლება გაწვიმებულიყო, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შემოსულიყავით აი ამ შენობის ფოიეში. და ესეც სიმბოლურია, ისე რომ ვეტერანებს არ გაქვთ რამე ისეთი ოფისი, სადაც შეიძლება შეხვიდეთ, იმსჯელოთ და ილაპარაკოთ თქვენს პრობლემებზე. მოკლედ, დაახლოებით ერთი თვის წინ, ან სამი კვირის წინ თქვენ აქცია გქონდათ, შიმშილობდით გმირთა მოედანზე. თავიდანვე ვიტყვი იმას, რომ ამას არ გამოუწვევია საზოგადოების დიდი ყურადღება და არც მედია არ დაინტერესებულა დიდად, ხო, თუ არ ჩავთვლით ესეთ ფრაგმენტულ გაშუქებებს. მოკლედ, რას ითხოვდით, რატო შიმშილობდით? ეს პირველი შემთხვევა არ იყო, როცა თქვენ აპროტესტებდით. რას აპროტესტებდით და რა არის თქვენი პრობლემა და საერთოდ რატომ გაგრიყათ პოლიტიკურმა ელიტამ? მოდი ბატონო შიო, თქვენგან დავიწყოთ. ნუ პოლიტიკურმა ელიტამ დიდი ხანია გაგვრიყა ეს დღევანდელი დღით არ დაწყებული ეს ამბავი, ჯერ კიდევ მიხეილ სააკაშვილი რომ მოვიდა სათავეში, იმ დღიდან დაიწყო მეთოდურად ვეტერანებზე დევნა, ჩარეცვა, ასე ვთქვათ რა, როგორც სხვა სოციალურ ფენებზე სხვათა შორის. და ვეტერანებს რას ერჩოდნენ? აი ამის რა მიზეზი იყო, რა საბაბი იყო? ვეტერანები ყოველთვის ეს მთავრობები ვეტერანებზე იჭერდნენ, ვეტერანებს უჭერდნენ ქამარს, ანუ იმის გულისთვის, რომ ბიუჯეტი დაეზოგათ სხვადასხვა სოციალურ ფენებზე, ნუ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო ვეტერანებზე დაეზოგათ. არც ერთ ქვეყანაში, მათ შორის არც ერთ სამეზობლოში, არც აზერბაიჯანში, რომელიც წაგებული ომის ვეტერანები არიან ყარაბაღის, ისევე როგორც ჩვენ. ხშირად გვესმის ეს ყვედრების ტონით, ხო, წაგებული ომი აფხაზეთი წააგეთ. ყარაბაღი წააგო აზერბაიჯანმა, თუმცა დღეს რო ჩახვიდეთ აზერბაიჯანში, ნახავთ როგორ ცხოვრობენ ვეტერანები, როგორი პენსიები აქვთ მაღალი და როგორ საოცარი ისინი აქვთ. შეღავათები. და ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე არ ზრუნავს, მას ომის მოგების იმედი უნდა ქონდეს, ან წინსვლის იმედი უნდა ქონდეს? ქვეყანა, რომელიც ვეტერანებზე საერთოდ არ ზრუნავს, ეს ქვეყანა მუდამ განწირულია დამარცხებებისათვის. დიახ. სამწუხაროდ დღეს ესე დღეშია საქართველოს ვეტერანები. ეს მიზანმიმართულად ხდება, თქვენ როგორ გონიათ? ეს მე არ ვიტყვი ეს მიზანმიმართულად ხდება და შეგნებულად ვიღაცა ბოროტი უჩხულები არიან. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმ საქართველოს ბიუჯეტის დაზოგვა ყველა მთავრობის დროს მიმდინარეობს ვეტერანების ხარჯზე. ერთ-ერთი არის ვეტერანები. და აი ეს ამით რამდენით იზოგება ბიუჯეტი? ახლა თქვენ რამდენი გაქვთ ვთქვათ დახმარება, არ ვიცი, პენსია? რამდენს ითხოვს ახალ კანონში, კანონპროექტში, რომელიც წარდგენილია ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის მიერ და ვეტერანული საზოგადოების მიერ მთავრობაში და პარლამენტში, დაახლოებით ლაპარაკი არის 80 მილიონ ლარზე. სულ, ანუ 80 მილიონი ლარის ამბავზე, ამბავზე მიმდინარეობს არჩევები პარლამენტში, მუდმივად ბლოკავს საქართველოს ფინანსთა მინისტრი ერთი არა. ეს ყველა ხელისუფლების დროს, სააკაშვილის დროსაც და დღესაც? სააკაშვილის დროსაც და დღესაც. სააკაშვილის დროს საერთოდ ვეტერანთა კანონი, რომელიც გააუქმეს. გააუქმეს არა, შეამცირეს, ანუ ამოგნიჭეს იქ მთავარი პუნქტები და დატოვეს არაფერი. მე ვამბობ 1900. დიახ. შეღავათები გააუქმეს ამან. აი რა შეღავათები გააუქმეს კონკრეტულად? კომუნალურ გადასახადებზე იყო შეღავათები, საკმაოდ საგრძნობი, განსაკუთრებით ინვალიდების მიმართ. რის გაუქმების სანაცვლოდ შემოღებული იქნა საყოფაცხოვრებო სუბსიდია ჯამთელი ვეტერანებისთვის 22 ლარის ოდენობით, ხოლო ინვალიდებისთვის 44 ლარის ოდენობით. ეს თანხა იმთავითვე იყო არარეალური და არ შეესაბამებოდა იმ შეღავათების მოცულობას, რაც 95 წლის დროინდელ კანონით იყო დადგენილი. და მან განაპირობა ვეტერანების გაღიზიანება და იმის შემდეგ ჩვენი არაგზის მცდელობა, რომ ეს 22 ლარიანი სუბსიდია როგორმე გაზრდილიყო,. დარჩა, რომ იტყვიან, მხოლოდ და მხოლოდ ლაპარაკად და დაპირებების დონეზე. ეხლა ზანა როგორ სიტუაციაში ვართ. მე არ მინდა ესეთნაირად გაიგოს საზოგადოებამ, რომ თითქოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. ახლა რა მაქვს მხედველობაში? თქვენ ბრძანეთ, რომ ვეტერანებს არა გვაქვს შესაბამისი საოფისე ფართი. დიახ. გასულ წელს თუმცა არსებობს ვეტერანთა სახელმწიფო დეპარტამენტი, ხო? სახელმწიფო სამსახური არსებობს და შესანიშნავი ოფისიც აქვთ. იქ სადაც ჩვენ ვეტერანები ვიკრიბებით და ამ პრობლემებზე ვმსჯელობთ. ამის საშუალება არ არის, უბრალოდ რატომღაც მოხდა ისეთნაირად, რომ ჩვენ გმირთა მოედანზე გვინდოდა გადასვლა და არ ვიყავით შეთანხმებული ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურთან, თორე ეს შეხვედრა შეიძლება იქ ჩაგვიტარებია და პირდაპირ მოგვეწოდებია. ეს სამსახური რეალურად ზრუნავს ვეტერანებზე? რა თქმა უნდა ზრუნავს და ამ ზრუნის შედეგი არის თუნდაც ის, რაც არის დაგეგმილი ახლა ჰოსპიტალთან მიმართებაში, მიმდინარეობს ამ აქციის, შიმშილობის აქციის ერთ-ერთი მოთხოვნა ეს იყო, ხო? აქციამ კიდევ უფრო დააჩქარა ეს თემი, თორემ მანამდეც უნდა დაწყებული ვეტერანთა ჰოსპიტალთან მიმართებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება, მაგრამ შიმშილობის აქციას განსაკუთრებულად გამოეხმაურა ახლა ცოტა წამგებიანი თემა. პირადად კვირიკაშვილი მაქვს მხედველობაში ის გარემოება და ის ფაქტი, რომ როდესაც ბატონი შიო თავის მეგობრებთან ერთად, ბატონი მერაბი აქ არის, ხო? მალხაზი. შიმშილობდნენ იქ, სადღაც 9 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით, ანუ ფაშისტური გამარჯვების 73 წლის თავის ღონისძიებებთან მიმართებაში, როდესაც პრემიერ-მინისტრი და მთავრობის სხვა წევრები მოვიდნენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებთან შესახვედრად. მაშინ პირადად ქონდა კონტაქტი პრემიერთან და მოუთხოვეს სწორედ განმარტება იმის თაობაზე, რომ როდე უნდა გაგრძელებულიყო მეორე მსოფლიო ომის ვეტერანთა ისედაც მცირერიცხოვანი კონტინგენტის ამ ვითარებაში ყოფნა, რაც გამოიხატებოდა იგივე პენსიის ოდენობით, რასაც ინიშნავს საპენსიო ასაკს მიქცეული რეციდივისტი. პრემიერმა მითხრა საკმაოდ დამაჯერებლად დაბეჯითებით, რომ ეს პრობლემა მალე გამოსწორდებოდა. მეორე დღეს დილის 10 საათიან, როცა მთავრობის სხდომა დაიწყო, მთავრობის სხდომა გახსნა განცხადებით, რომ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს უნდა გაუორმაგდეთ პენსია. ხო, სულ დარჩენილია 600-მდე, ხო, მეორე მსოფლიო ომის სულ დარჩენილია 600-მდე, ახლა რო გელაპარაკებით, შეიძლება ვინმე გარდაიცვალა კიდეც, ყოველ საათში გვეცლებიან ხელიდან. მართლაც მიმდინარე თვეში, აი 14 რიცხვში უკვე მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს დაერიცხათ ეს გაზრდილი პენსიები და რაც არის დამსახურება ბატონი, აი ამ ჩვენ გვერდში მყოფი ვეტერანების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის საბრძოლო მოქმედებების მონაწილეების, რომელთა ერთ-ერთი და მთავარი მოთხოვნა იყო, მართალია იქ მოთხოვნა ქონდათ 500 ლარამდე გაზრდოდათ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ეს პენსია, მაგრამ სამწუხაროდ რაც გააკეთეს 360 ანუ ეს იმედს იძლევა, რომ შეიძლება ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლეებსაც მიხედოს სახელმწიფო? აი ეს ამბავ მხედველობაში ჩვენ მაგას ვითხოვდით უკვე ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ხელისუფლებიდან ეტაპობრივად ავძლიოთ ის პრობლემები, რომლებიც ნეფში თუ უნეფლიად წარმოიქმნა ამ კონტინგენტის მიმართ. სამწუხაროდ არ ხდებოდა არანაირი რეაგირება, არანაირი გეგმა, დღესაც არ არის ეს გეგმა, ეტაპობრივად ამ პრობლემების დაძლევის გეგმა და ეს იწვევს აი ამ ვეტერანებში გაღიზიანებას და ნიჰილიზმს, უნდობლობას ხელისუფლების მიმართ და ეს ელემენტარული საკითხი, რომ ქაღალდზე მაინც გადავიტანოთ ეს პრობლემები. დიახ. და გავწეროთ. აი წელს მაგალითად გადაწყდა ნაწილობრივ გადასცდა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, ხო? შემდეგი ეტაპი იყოს ინვალიდთა პრობლემების გადაჭრა. აი მაგალითად ახლა ჩემ გვერდში არის ყოფილი ბატალიონის მეთაური, ბატონი პარლამენტარი, ყოფილი პარლამენტარი არჩილ იოსელიანი, რომელიც ვერ ინიშნავს. დაინვალიდებული კაცი არის საბრძოლო მოქმედებებში და ვერ ინიშნავს სახელმწიფო კომპენსაციას. კანონში არსებული ხარვეზებიდან გამომდინარე. კი ბატონო, მაგრამ აქ მე მგონია რომ არ არის მარტო კანონში არსებული ხარვეზი, 22 ლარია ხო თქვენი შემწეობა თუ არ ვიცი რა ქვია, სოციალური დახმარება. არის იმ გაუქმებული შეღავათების საკომპენსაციო თანხა. ხო, მაგრამ 22 ლარით ადამიანი აი ის სახით. კი, მართალია ამბობენ პარლამენტარები მაგალითად გუგული მაღრაძე რომ 10 ლარით შეიძლება და ეს მაგალითი ხშირად მომყავს რომ შეიძლება ვთქვათ სამი ბოთლი ზეთის ყიდვა, მაგრამ 22 ლარი ის თანხა ხომ არ არის რომ ადამიანს მთელი თვის განმავლობაში თუნდაც გადაადგილების მგზავრობისთვის იყოს, ხო? აი რატოა ეს დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ? რატო დაიწყო სააკაშვილმა და 6 წელია ხო უკვე ეს ხელისუფლება? სააკაშვილის ბრალი არაფერი, სააკაშვილი მე ამთავრებდა უკვე რა მაგას. სააკაშვილი შევარდნაძე დროსაც იყო შიო მაგისთან რაღაცეები, ოღონდ იცი ოღონდ ერთი წუთით რა, ერთი წუთი მე ვილაპარაკებ და მერე ყველა მილაპარაკეთ ვისაც ხო, ყველას გექნებათ საშუალება. თავი ბოლო იცით როგორი რაღაცა არის? აი 91, 92, 93-ში რუსეთ-საქართველოს ომს დავარქმევ, იმიტომ რომ მასე იყო ეხლა აფხაზეთის კონფლიქტი და ოსეთის კონფლიქტი მოხვეული თავზე იყო, ეგ ზედმეტი ხო, თუმცა თავის დროზე არ ვარქმევდით ეგ პოლიტიკურად რო განვსაზღვროთ. ეხლა რაც გვეხება ჩვენ. რუსეთის იმპერიის წინაშე ვინც იარაღი მიიშვირა, გაიშვირა, ერთი ორი გაისროლა. ეს აიღეთ, გინდა ზვიადისტები აიღეთ, გინდა მხედრიონი აიღეთ, გინდა გვარდია აიღეთ, გინდა უშიშროების თანამშრომლები აიღეთ, გინდა მილიციის თანამშრომლები აიღეთ. აბსოლუტურად, გინდა რეჟისორები აიღეთ, თქვენი კოლეგები, გინდა ჟურნალისტები, უმეტეს შემთხვევაში ახლა ჟურნალისტებს კოლეგიულობ რო გამოგაჩნიათ და რაღაცა შეიძლება წინ წაწიეთ და რაღაცა, მაგრამ უნამუსო ადამიანი იყო, ეგ ხალხი სულ ყველა რეპრესირების ქვეშ არის 95% გატარებული. ეს მიზანმიმართულად მიზანმიმართულად კეთდებოდა. ჩანერგილები იყვნენ აქა იმ თავიდან. ეხლა უყურეთ კვირაია მოსკოვიდან დანიშნული, თარგამაძე მოსკოვიდან დანიშნული, ხაჩიშვილი მოსკოვიდან დანიშნული, რა ქვია იმას კაცო, ხაბურზანია მოსკოვიდან დანიშნული. ან შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა ყოფილიყო, ან უშიშროების თანამშრომელი, უშიშროების ანუ შური უნდა ეძია იმ ადამიანებზე, ვინც იბრძოდა ტერიტორიულ ბოლო-ბოლო ხო გავიდა ამდენი წელი და ეხლა ხელის გულზე დევს ეს ყველაფერი, რომ როგორ რანაირად მუშაობდნენ და რას აკეთებდნენ და რას საქმიანობდნენ. ესენი ავტომატურად მერე გაგრძელდა მერე იმან ვისა სააკაშვილმა სხვა მეთოდით ვითომ რაღაცა ეგ გიბრიდული რაღაცები გადაიტანა ჩვენზე. ფიზიკურადაც გისწორდებოდა. ფიზიკურადაც გისწორდებოდა, აბა რა, იმიტომ რომ მოწინააღმდეგეები ვიყავით და მაგას ვეძახოდით იმას, რა ქვია, რას ეძახიან იმას, დეზერტირს. დიახ. ზაჟიკალკების სროლა დაგვიწყო ერთხელ ცეკადან, ის არის ის ქონდა რა ქვია, კანცელარიიდან, ცეკა შენობიდან, ხო. ცეკა იყო, აი ეხლა ცეკა არ არის, აბა რა არის. ხო და აი ეს მთელი ის რაც არის შეთქმულების თეორემას რო ის ხო ბევრები იძახიან რომ შეთქმულების თეორემაში არ გადახვიდე. ეს არის სურათი არის ეგ რაც დევს დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე რომ ის არის აი ვინც ხელს შეუშლის აი ამ იმას რა ქვია აი ამ ჩვენი პროექტების გატანას გინდათ პარლამენტში გინდა იმაში შეიძლება თვითონ არ გამოჩნდნენ ან კიდე საერთოდ თვალი თვითონ მოიყრუონ ან კიდე უეჭველი ის აი ის უკვე გაშიფრული არის. ჩემ პირადად ჩემ თვალით ის უკვე გაშიფრული არის, რომ ის სადღაცას უკაკუნებს იქ იმაში რა ქვია. ლუბლიანკადან ღებულობს იმას. მაინც პოლიტიკასთან მივდივართ, ხო, ასე გამო. ყველაფერი პოლიტიკასთან არის გასწორებული, ფულის პოლიტიკასთან არის გასწორებული. ეხლა რო არ იყოს ფული გასწორებული. 12000 ლარი ხელფასი აქვთ, 18000 ლარი ხელფასი აქვთ. ნუ 5000 ეხლა აღარ ვთვლი უკვე ხელფასებად, ეგენი ხო ხელფასს არ თვლიან 5000 და 3000 და 2000, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ 22 ლარზე გვალაპარაკებენ. არ არის შეთქმულება, აბა რა არის ეს ჩვენ ის რუსეთი თავი ბოლო არ გაუნებებია ჩვენთვის თავი ეხლა გამოგვეყო ვითომ რაღაცა გვეჩხუბება რაღაცა. აქ არიან, აქ ბუდობენ აქ დღე და ღამე აქ არიან მუშაობენ მაგაზე. და მუშაობენ ვინც ვინ აინტერესებთ ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა რომ დაიწყო შემოსვლა ისევ ჩვენნაირი ხალხი გავუწევს ისევ წინააღმდეგობას. დაუშვათ ჯარისკაცი შეიძლება იომოს პოლიცია იცი რა სიტყვის მერე რო შემოვიდე კარგად 95% პოლიციელი დარწმუნებული ვარ გადავა და კრიმინალს ხო არ შევაჭმევიებდით ქვეყანასო და იმიტომ გადავედით რუსების მხარეზე. ესე იყო ჩოლოყაშვილის დროსაც, ესე იყო მერე პერიოდებიც და დავთავრდა რა ეს არის თავი ბოლო რაც არის აი ეს არის ყველაფერი. დიახ, გასაგებია. უნიკალური ქვეყანა ვართ ბატონო ჩემო. როდესაც ვითომ და საომარი მდგომარეობა დგება, ხელისუფლების მწვერვალიც და მოწინააღმდეგე მხარე ერთ მხარეზე არიან და ჯარისკაცების წინააღმდეგ იბრძვიან. ეს ვითომ არ ვიცით, მაგრამ ყოველთვის იყო შევარდნაძედან მოყოლებული და სააკაშვილი დამთავრებული არ არის ჯერ კიდე. ჯერ კიდე არა. ხო და ყველაფერი აი ახლა წარმოიდგინეთ საწყალი ამ ვეტერანების კისერზე და მათ სიცოცხლეზე გადაიარა ამნაირმა. უაზრო ომს ეძახიან, ერთი აზრიანი ომი მითხარით რომელია. მაგრამ როდესაც სამშობლოს უჭირს, ყველა ვალდებულია. დღესაც ვამბობ, ყველა ვალდებულია, რომ აიღოს იარაღი ხელში და წავიდეს წინა ხაზზე. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უნდა იცოდეს, რომ მთავრობაც მისი წინააღმდეგია, პრეზიდენტიც და ეს ყველა მთავრობას ეხება? ყველა მთავრობას, ედუარდ შევარდნაძედან მოყოლებული. ედუარდ შევარდნაძე, სააკაშვილი და ალასანია იყო, რომელიც იქ გვირაზმავდა იმებს, გვირაბიდან გამოსულ რუსებს. რა დაგვავიწყდა, არ ვიცით? ა? და ასე რომ კიდე კარგად არის მოღწეული საქართველო დღემდე, რომ ერთი წესიერი ადამიანი ვერ მოვითავსეთ სახელმწიფოს სათავეში. და ჩვენ ეხლა ის გვიკვირს, რომ პენსიებს რატო არ გვაძლევენ? პენსიებს კი არა, შავ ქვას არ მოგვცემენ, მე გეუბნებით. დიახ, არა, მე ამას კეთილი გულით ვიძახი და ალალად ვიძახი, რომ არაფერი არ უნდათ ჩვენთვის. აბსოლუტურად არაფერი. და მხოლოდ მოსაჩვენებლად და თვალში ნაცრის შესაყრელად. ასე აკეთებენ და დღესაც იგივეს აკეთებენ. ეხლა მთავრობა შეიცვალა და შეიძლება კიდე შეიცვალოს. და იმედი მაინც არ გაქვთ, რომ თქვენი მდგომარეობა შეიცვლება? არავით არის, რა იმედი, ხელფასები გაიდიდეს. როგორ შეიძლება ამ გაღლეტილ ქვეყანაში 18,000 ლარი გონდეს ვინც გინდა იყოს ის? სამაგეროდ შავ ჯიპებზე თქვენს უარიდეთ, თქვენს რომ მარტო თეთრი ჯიპები გვეყოლება. ვარ რომ შავი ჯიპი, რა თეთრი ფერის რო იყოს რა უჭირს? ხო, არ ვიცი, ესე მიიღეს გადაწყვეტილება. გაწევა იქნება ნაკლები. ხო და ამიტომ ეს ყველაფერი თქვენც ხვდებით რომ ეს არის სასაცილო. დიახ. სატირალი რო არ იყოს და სატირალი რო არის აგერ შემოგხვედეთ ხალხს ზოგს ქმრები ყავს დაკარგული, ზოგს მამები არ აყავს. დიახ. დიახ. აი წეღან მაპატიეთ, ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა, აი ეს ბატონი მოვიდა და მე ვისმენდი, გეუბნებოდათ, რომ 93 წლის მერე პირველად დამინიშნესო პენსია, ხო? ანუ თქვენ აფხაზეთის ომში იბრძოდით და პენსიას არ გაძლევდნენ? დაჭრილიც იყავით ალბათ. აბა. მესამე ჯგუფი მომძეს და მეორე ჯგუფი მინდოდა და ესე იგი მქონდა მეორე ჯგუფი, მაგრამ წამართვეს. რატო? ნუ არ ვიცი. რას ქვია, თქვენი მდგომარეობა გამოსწორდა და იმიტომ წაგართვეს? ხო, შეუმცირეს საერთოდ თუმცა თანხა მეორე ჯგუფს აქ ცოტა მეტი თანხა პენსიის სახით და ეხლა მესამე ჯგუფში სად არ მივედი იქიდან მაგზავნეს, იქით შევიდე, იქით და მაწვალეს რა ერთი სიტყვით და ძლივს როგორც ვიყო გავედი კომისიაზე და როგორც ვინდა იმას ქნეს რა ქვია. ხო და მე უბრალოდ სხვა რამეს არ დავამატებ ეხლა რაც შიომ მუხამ და ემა ყველამ თქვეს თავის ჩვენს ჩემს სათქმელს ესენიც იტყვიან, მაგრამ ერთ რამეს დავამატებდი, გაერომ თქვა რომ 2050 წელში საქართველო გადაშენდება. ანუ პროცესი დაიწყო. კი ბატონო. ბიჭო, სამშვილიან დედას, ეხლა მე არა ვარ სამხედრო თემას არ იმაშვები, მაგრამ არ შემიძლია რო არ ვთქვა, ისევე როგორც დათო რო გამოვიდა და ცოტა მომეფხანა გული. ბიჭო, სამშვილიან დედამ სამ შვილს რო გიზრდის, 300 ლარი როგორ არ უნდა მიცე 12 500 ისა დიპლომატი თუ რა ქვია იმას? დეპუტატი? დეპუტატის შვილი იღებს 12 500 ლარს ხელფასს და სამშვილიან დედას, ქართველ დედას, რომელსაც ქართველი მამა ყავს, სამშვილიან დედას როგორ არ შეიძლება მიცეს 3000, ეს ცოტაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ბიჭო, თავიდან დასაწყისიდან მიეცით რა, მერე ყოველ შვილზე 100 ლარი დავუმატე. ბიჭო, ეს ბავშვები ისე ხო მონები არ უნდათ მაინც, ვერ გავიგე რა. ხო, გადავშენდებით, იმიტომ რომ მე 1996 წლიდან ხორცი არ მიყიდია. კი, ჩემი შვილები ყიდულობენ რაღაც, მაგრამ მე ეხლა ყველანაირად, აი ყველაფერს ვერ ვილაპარაკებ რა, არ შეიძლება. ჯერ ერთი იმიტომ რომ ქართველი ვარ და ყველაფერს რა. ჩვენი ხორცი იყიდება ავღანეთში, სამაგიეროდ. პრობლემა არ არის, უკაცრავად აქ უფროსმა თაობამ გამოთქვა სიტყვა, მე დავით ნემსაძე ვარ. თუ რამე ომია და ვეტერანია, უკვე იმდენჯერ წავაგეთ ომი, ამის თქმაც მე ხარ მუშება. მაგრამ მიზანმიმართულად რომ მიდის ამ ქვეყანაში ძველ და ახალ თაობას შორის ხიდების ჩატეხვა, ეს ნათელი მაგალითია. დღეს რო შეიარაღებულ ძალებში ამათი თაობა თითქმის არ დარჩა, ესეც სახეზია. ეს იმიტომ არ დარჩა, რომ ცნობიერება უნდა წაშალონ. მე აქედან მინდა მივმართო ირაკლი სესიაშვილს, რომელთანაც მე მეგობრობდი, მქონდა ურთიერთობა და მქონდა განცდა იმისი, რომ გარკვეული სამართალი აღდგებოდა, ჯარისკაცების უფლებები იქნებოდა დაცული. მე დავინახე მარტო მისი დუჩუნა დასაქმებული უშიშროებაში. აგერ არის აჩიკო. ეს ბიჭი ორჯერ არის აფეთქებული ქართული ინტერესებისთვის ავღანურ მისიაში 2008 წლის ომში. აქ მისი შვილები არიან. თქვენი ის გადაზედმეტებული სამხედრო სამსახურის გამო ის დრო, რომელსაც არაკანონიერად უნაწილებდით მას, გარეთ გამოუშვიდა ქართული წესით ერთი სიტყვა უთხრა და ხსოვნა თქვა და გამოვიდა სახლში და პახმელიის გულისთვის გამოაგდეთ სახლში ძველი კანონით, 2016 წლის კანონით და 2017 წლის კანონით თქვენ უარყავით. თქვენ ახლა მახინატორები, უკაცრავად, მე მინდა რომ როდის გამოუშვეს, არა, დავაკონკრეტებ. ერთი თვეც არ არის გამოშვებული დაახლოებით და მე დავასრულო მინდა, მე აქ რომ მოვდიოდი, ჩვენ ორგანიზაცია გვაქვს ოფიციალურად შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს წარმოვადგენ და მის ხელმძღვანელს. მე დამაბარე სიტყვა ავღანისტანში გარდაცვლილი მეომრის დედამ, მინდია აბაშიძის დედამ, რომელსაც მუჯაჰედებმა საბრძოლო მანქანაში ხელყუმბარა ჩაუგდეს და ჩაუგდეს და ადგა და მისი მუცლით დაეფარა მას და სამი ქართველი ვაჟკაცი გადაარჩინა. თქვენ იცით რომ მის სოფელში უბრალო გრუნტიან გზას ამ ბიჭის სახელიც არ მიანიჭეს. თქვენ როგორ გონიათ ეს არ არის იდეოლოგიური ბრძოლა საკუთარი ერის წინააღმდეგ? მე მინდა სულ რამოდენიმე სიტყვით შევეხო დავით მახარეიშვილს, რომელიც ქალბატონმა თინა ხიდაშელმა გამოაგდო, რომელსაც ავღანეთში აფეთქებულ ბიჭს რო გაეყუჩებიათ ტკივილები 20 გრამ ნარკოტიკს უკეთებდნენ და ეგრეთ წოდებული სარეაბილიტაციო კოიკიდან ააგდეს და გარეთ გამოაგდეს, იმიტომ რომ თურმე პლანზე დაურტყია ერთი ნაპასი და ავადმყოფი კაცისთვის ეს ყოფილა პრობლემა და ჯარიდან ისე გააგდეს, რომ ყველანაირი მკურნალობა მოუხსნეს. მე მინდა ვთქვა, რომ აქ არის პოლკოვნიკი ელგუჯა ურუშაძე, რომელიც გამოაგდო მისმა სტუდენტმა, იმიტომ რომ ორიანი დაუწერა და ეს ორიანის დაწერილი ავტორი, სტუდენტი, რომელიც მერე თანამდებობაზე მოვიდა. არა მარტო განათლების სარდალი გახდა მალხაზ მაკარაძე. მე თქვენ გეუბნებით, ესეთი ადამიანი ეხლა განათლება შეიტან შეიარაღებულ ძალებში. მე მინდა კონკრეტულად ვთქვა, აი ბატონი პაიკიძე ჯარისკაცი, რომელსაც სამხედრო პოლიციამ დააბრალა ნარკოტიკის მოხმარება. მან პროცესი მოუგო სამხედრო პოლიციას სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ხო უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობ. ჯანინ როდ არის ჯელსომი ნოცრუთა ქვეყანაში მახსენდება. მე პირადად ხიდაშელმა დამითხოვა და დამითხოვა რისი გულით ისთვის, იცით, ყველასა ყავს ბავშვები, თუ არა გვყავს ბიძები მაინცა ვართ, ზოგი დეიდაა, ზოგი მამიდაა, ხო? საქართველოში როგორ შეიძლება რომ პატარა ბავშვები საყარაულო შენობაზე გადმოიყვანო და განსანუხჭაში ჩასვა თავით, ხო? ბევრს ვილაპარაკებდი, მაგრამ ხიდაშველმა ეს მიიჩნია მისი უწყების იმიჯის შეურაცხყოფად. თუმცა ეს სიმართლე იყო. მაგრამ ახლა არ გავგრძელდები. 2 წლის მერე სისხლის სამართლის საქმე აღძრა პროკურატურამ და დღეს გაუთქმელობის ხელი წერილი მაქვს დადებული. ეს რისი ბრალია, იცით? ეს არის იდეური ომის ბრალი, როდესაც იზორია აი ესეთ ვეტერანებს ყრის, ჩემ თაობას შემდეგ უკლავს მეხსიერებას და უფრო პატარა თაობას არა აქვს მაგალითი. ჯარს არ ჭირდება ლიდერები, ჯარს ჭირდება მაგალითის მიმცემები და აი ესეთი მაგალითის მიმცემები რო არ იქნებიან, მერე შექმნიან ისეთ ლიდერებს, რომლებიც მაგალითზე ვერ გაიზრდებიან. ამითი მე ამაზე მეც ალბათ ვერ ვიტყვი და თითოეულმა ამათ მაგანმა უნდა თქვას ეს სიტყვა, მაგრამ როდესაც თავდაცვის მინისტრი ვაკის რეზიდენციიდან სულ რაღაც წელიწად ნახევარში რამოდენიმე მილიონიან სახლს იშენებს და იქ იპარება, მე არანაირი ილუზია არა მაქვს, რომ სახელმწიფო ომს მოიგებს. ომი შეიძლება მოიგონ აი ამ ბიჭებმა, უბრალო ადამიანებმა, უბრალო ჯარისკაცებმა. ჩვენ არ დაგვიძახეს ისე ვეტერანებს. კი ბატონო, ხო, აი ამის თქმა. თუმცა მერე დაგიჭირეს ომის მერე. დავიღე და ასევე მინდა მე შეიარაღებული ძალებიდან ოფიცრების სიტყვა მოგიტანოთ თქვენ საზოგადოებას, იმ ოფიცრების, რომელიც სააკაშვილს ყავდა ჩაყუდებული ციხეში და როგორმე თავი აღიდგინეს იქ. არ იფიქროთ, რომ მათი ინტერესები დაცულია და მათი რეპრესია განქორწილებულია. ანალოგიურად მიმდინარეობს ყველაფერი და იმ ბაძაღუას შეუთვლი აქედან, რომელიც იზორიას ნათესავია და გენერალური ინსპექციის უფროსად უჯდა, შენს სიმთვრალეს გადაყვა 60,000-იანი მანქანის უკანონო რემონტი და პროკურატურაში შოთაძე იქნება თუ მოთაძე იქნება, მოვა დრო, როდესაც ქართული ინტერესები ჩვენ ამ საქმეებს გავარჩევთ. სხვათა შორის არ ვიცი ეს უნდა ვთქვა თუ არა და დათო ხო არ მეშლება სახელი. გადაცემის დაწყებამდე შენ მითხარი, რომ გადაცემაში მონაწილეობა უნდა მიეღო ერთ ვეტერანს, მაგრამ ვერ ჩამოვიდა, იმიტომ რომ მას არ ქონდა 10 ლარი, ხო? და აი ეს ადამიანი, არ ვიცი, შეიძლება ხო ამის თქმა, აპირებდა ღირსების ორდენის პირდაპირ ეთერში უკან. ღირსების ორდენის, უწყებრივი მედალი უმციკლო სამსახურისთვის და უკან დაბრუნებას, შეუძლია იზორიას გაგზავნოს მისი ემისრები ვლადიმერთან ოფჩაში, სოფელ ოფჩაში. ის თავის სიტყვას კიდე იტყვის, მას არ ჭირდება ჩემი პირით ლაპარაკი და იქ ჩაიბაროს, იმიტომ რომ ღირსება, რომელიც თუ ოდესმე იმ ადამიანს გააჩნდა, იზორიასნაირმა ადამიანებმა შეეცადეს, რომ შეილახათ და წაერთოთ. მეც დავამატებდი. კი ბატონო. ძალიან დათომ თქვა, რომ იზორიას ომის ვეტერანები არ ჭირდებაო და ის ძველი მეომრებიო რა. იზორიას ძველი მეომრები და ვეტერანები კი არა, თავდაცვის მინისტრია და იძახის, რომ საჰაერო ძალები არ გვჭირდებაო. საზღვაო ძალები არ გვჭირდებაო. ხო. ხო და ახლა ესეთი თავდაცვის მინისტრი რო გეყოლება, სირცხვილი კი არა, ეს უკვე დანაშაულია რა. ამ დანაშაულზე პასუხი უნდა აგოს მარტო იზორიამ კი არა, ვინც იზორია მოიყვანა სათავეში. იცით რა, მე ძალიან ბევრი გადაცემა წამიყვანია ხალხთან, მაგრამ დღეს მიჭირს, აი კითხვების დასმაც, ვცდილობ რომ რაღაცა ისეთი არ ვიკითხო, მაგრამ ამ კითხვას დავსვამ და თუ შვილები არ გაჩნდა, თუ საქართველო არ გამრავლდა, აი ჯარი საიდან უნდა, როგორ უნდა შეადგინოთ, არაბები უნდა ჩამოიყვანოთ აქ თუ რა? ჰა? ხო, თქვენ მართალი ხართ, მე ამ კითხვას მაინც დავსვამ, ძალიან გთხოვთ რომ არ გეწყინოთ. ცოტა გოგოებმა უნდა რაღაცა იმას ქნან და სახელმწიფომ ხო უნდა დაგვეხმაროს მაინც. სახელმწიფო არის უგეგო, ჩემო კარგო. მე პლაკატი ვნახე შპალერივით რო იყო გაკრული მთელ იმაზე, გაყურლებაზე და უკეთესი ეკონომიკა. რას ატარებ ამ ეკონომიკას უკეთესი რო იქნება შენ რომ მოხვალ მას მერე. დღეს ხო არ ნანობთ, კი კითხვას დავსვამ, რომ იბრძოდით თავის დროზე, როდესაც იბრძოდით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის. აი ეს კითხვა გაგჩენიათ ოდესმე? სახელმწიფომ გაგწირათ ხო თქვენ ფაქტი, აი ყველა რო ჩაერთს. ერთი რაღაცა ჩვენ პირადად 91-92 წლების აი აფხაზეთის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით ხო ყველა ეს ჩემი მეგობრები ვინც აქ ზიან. ჩვენ ვიყავით როგორ უბრალოდ მე პირადად, აი ჩემი ისტორიიდან ერთი რაღაც ვსწავლობდი ესტონეთში ვიყავი, ბოლო კურსი რაღაც და ჩამოვედი საქართველოში, ნახე ძალიან დაძაბულობა. თქვენ დღესაც მსახურობთ უკაცრავად? არა, მე ეხლა ვარ ვივამედიში ვმუშაობ და ვეტერანებს ვემსახურები როგორც ექიმი. დიახ. ჩემი იმით ქალბატონ ნინოსთან, ნადირაძესთან შეღავათებით, რაც შეიძლება, აი შეღავათებით უკეთებ ჩემს დახმარებას და აი გვერდში ვუდგევარ ყველანაირად ამათ. მოდი. ისე რომ აი ჩვენ წავედით, მე უბრალოდ რო ჩამოვედი, აი ვიტყვი ახალბედა ექიმი, აი სიტყვის მნიშვნელობით, დავიწყე პირდაპირვე ცხინვალი, მერე იქ სოხუმი, მერე ისე გაგრა, გუდაუთა, აი ყველგან აბსოლუტურად მთელი აფხაზეთი. მერე 2008-ში კიდე ეხლაც რო ვიყავი ჩვენთვის და ნაღდად ვთქვი, რომ მეთქი აღარ წავალ. მაგრამ რო შევხედე სიტუაციას, რომ მართლა დაძაბული იყო და ძალიან საშინელება იყო, ჩემ უბანში ეხლა ვინც ჩემ გვერდზე იბრძოდნენ ბიჭები, დაგვირეკეს კი და ერთი 40 კაცი მოვიკრიფეთ, გვითხრეს რომ მანქანა იქნება მიცკევიჩზე, დაგვხვდება, ჩამოხვალთ ქარელში, პრობლემა არ იქ. თქვენ არ მომიკვდეთ, არც მანქანა დაგვხვედრია, არც არაფერი, ჩვენ თვითონვე მერე თითო-თითო ლარი ავკრიფეთ ამ 50 კაცმა, მივეცით მანქანას, რომ ჩავიყვანეთ ქარელში. და აი თითოეულს აი შიშვლები რა რო ვიტყვი, მერე მოგვცეს ფორმა, ერთი ავტომატი, ოთხი რაჟოკი და ერთი ლიმონკა. ვსო. შენ ლიმონკაც ყველა დაიშლი. და ერთი რაღაცა ზუსტად რო აი ჩვენ რო ავტომატები მერე ნუ ეხლა ჩვენ გვიან გამოვედით, გამოუშვი ბიჭები და ოთხი კაცი დავრჩით. და რომ მოვდიოდი, ბევრი იარაღი ვიპოვე ქუჩაში. ავკრიფე, რაც შეიძლებოდა რომ თან ცოტა ღამე იყო და რომ გამოვედით ტრასაზე ბიჭები გვერდზე დავაყენე, მე ვთქვი ავტომატები რო დაგვინახავენ შეეშინება არ გაგვიჩერებს. გაგვიჩერა ავტობუსმა, ავედით იარაღებით. ღამის 2 საათი იყო ტელეფონი რეკავს ჩემი მობილური და მეუბნებიან რომ იარაღები მოიტანეთ. ვა, ვიძახი. ვინ გირეკავთ? ნუ ეხლა საიდან დარეკავდნენ ახლა? თავდაცვის არა, უშიშროებიდან, ან სუსიდან, ან კუდიდან, არ ვიცი. არ ვთქვია სახელი და გვარი, უნდა მობრძანდეთ და მე ვთხარ მანქანა გაფუჭებული მყავს, ხვალე დილით მოვალ და მოვიტან ყველა იარაღს, იმიტომ რომ ბიჭებსაც ეს თავისი იარაღები რაც მისცეს, მე ნომრები ყველაფერი ჩაწერილი მქონდა, სახელი, გვარი და ყველა რეზერვნიკებისგანაც ეს ვისგან გამოვართვით ეს იარაღები. დილით მეთქი ეხლა დაღლილი ვიყავი უკვე. არა, მანქანა მანდა დგასო უკვე თქვენ კარებთან, ნუ გავიხედე მანქანაიდან გამოვიტანე ყველაფერი, ჩაულაგე, მეზობლებში გავედი ბიჭები, ვინც ჩემ გვერდზე იყვნენ, იმათაც გამოვართვით იარაღები, ჩავალაგეთ მანქანაში მივედით. დაითვალეს ყველაფერი, დავაჩვენე დაწერილი რომ დიახ. აი რახა 2008 წლის აგვისტოს ომს შევეხეთ. აგვისტოს ომის მერე დაიწყო დაჭერა ვეტერანების ომის მონაწილე. რატომ? აი ამის მიზანი რა იყო? აი ამ კითხვაზე მე პასუხი ვერ მივიღე. 10 წელი გავიდა. 10 მილიონის ქონება. მიკროფონში, თორე არ ისმის თქვენი ხმა. აი რატო გვიჭერდნენ არ ვიცი ხა, სიმ მეც დამიჭირეს. რამდენი ხანი იყავით დაჭერილი? ნუ მე ცოტა ხანი ვიყავი, გადავიხადე ფული და გამომიშვეს. საპროცესო. რას გედავებოდნენ? ნუ არაფერი, მე უბრალოდ მერე ვითხოვ ვიღაცამ ერთმანეთს. სენაკში ვინც გადაარჩინა ქონება 10 მილიონი. სენაკში ვინც გადაარჩინა ომის დროს 10 მილიონის ქონება, ეს იყო გაიოზ მოსეშვილი და ეს იყო ლეკვეიშვილი, მაიორი. აი პირდაპირ მათ შეედავნენ სამშობლოს ღალატს. მე შემიძლია ეს გითხრათ რეალურად პირდაპირ უთხრეს, რომ დაკავებული ხარ სამშობლოს ღალატის ბრალდებით. მე ვარ მოწმე იმისა, თუ როგორ გადაარჩინეს ამ ადამიანებმა ვერტმფრენი, როგორ გადაარჩინეს T-32 ეს არის ტანკი, როგორ გადაარჩინეს ქვემეხები და სხვა მსუბუქი შეიარაღება. მათ ეხმარებოდნენ რიგითი ჯარისკაცები, იმიტომ ოფიცრები გარბოდნენ და ესა სამარცხვინო. და მე აქვე მინდა რომ ვთქვა, რაც შეეხება მოკლედ დაფასებაზე, ის ქალბატონი ცოცხალია და დაბორიალებს, იმიტომ ვიცი ერთადერთი შვილი მოკვდა სულ უბრალოდ მე მაქვს საუბარი ქალბატონ ზია მელაძეზე. უბრალოდ რა მინდა იცი რომ ვთქვა, აი სპეცნაზ რაზმელი შვილი ყავდა და თავდაცვის სამინისტრომ დაზღვევის ფულიც არ გადაუხადა და ეს ადამიანი იმას ითხოვს, რომ ჩემმა შვილის საფლავმა რა დააფასო. თქვენ რა დააშავო, როგორ გონიათ ეხლა თქვენ ესეთი სახელმწიფო, რომელიც იდეაში მომსპარია, სამშობლის ღალატის რგოლისთვის არ დაიჭერენ პატრიოტ ადამიანებს? კი, როგორ არ შეიძლება, კი ბატონო. ეხლა აქ ვზივართ ზუსტად ის თაობა, უფროსი თაობა ომის ვეტერანების, რომლებმაც ზუსტად იმ 90-იანი წლების დასაწყისში ქარტეხილებაში მოიტანა ქვეყანა, შემდეგ ახალი თაობა, რომელიც წამოვედით და ჩვენ ფსიქიკაში იყო ჩალექილი ის, რომ ჩვენ წაგვართვეს, ჩვენ დამარცხებულები ვართ და ჩვენ რაღაცა უნდა დავიბრუნოთ. და ჩვენც მოგვიწია იმ ომას ისევ სამწუხაროდ რუსეთის იმპერიასთან და ისევ მარცხით დამთავრდა. ეხლა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. აი მე გავიზარდე საქართველოს ეროვნული გმირთან ერთად, ანუ ბავშვობაში ერთად ვიზრდებოდი, ალიკო ონიანი, გვერდითსოფლელი ბიჭი იყო. ასევე ჯარში ვმსახურობდი, აი ეხლა რომ ტატუნაშვილზე ცადა ქვეყანა საუბრობს. მესამე ასეულში ეგ იყო, მეორე ასეულში მე ვიყავი. ასევე დვალიშვილის ერთი წუთი რა მაცადე. აი რა არის იცით, ჩემ თვალწინ აი იმ ასეულში ვმსახურობდი, სადაც ზაზა დამენია იყო. რა არის იცით, ჩემ თვალწინ გაირბინა გმირობის ისტორია. აი ცოცხალმა გმირებმა, ცოცხალი გმირები ეხლა სხედან აქ. თუმცა ეს თქვენ ხართ უძეგლო გმირები ყველანი. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, იცით, ძალიან მიჭირს საუბარი. აი ეს ხალხი, ნაციონალური მოძრაობა, პირველ რიგში რატომ მინდა რომ ვთქვა, გმირთა მოედანზე ცემა. გმირთა მოედანზე ცემა. და დღემდე დაუსჯელი არიან ის, ვინც ეს გააკეთა. ანუ პოლიტიკური ნება არ არსებობს, რომ დაისაჯონ ის ადამიანები. ერთი რაღაცა ვთქვათ, ხო, ბოლო-ბოლო რა არის ეს პოლიტიკა, ხო? ყველა ფიქრობს მის სკამზე. როდესაც ომი არის, ან წითელ ხიდზე არიან, ან სარფის საბაჟოზე არიან, ან დუბაიდან დუბაიში დარბიან. ხიდაშელი იყო თავდაცვის მინისტრი. ეხლა პოლიტიკოსიო იტყვიან. ქალი, რომელიც პირდაპირ ამბობდა, რომ ამ ხალხმა სისხლი ჩაღვარა აფხაზეთში. ამბობდა, რომ აფხაზეთს და სამაჩაბლოს თუ არ იქნება საქართველოს შემადგენლობაში რა მოხდაო და მე ჩემ შვილებსო მისმა ქმარმა საერთოდ არ ვასწავლიო, რომ თავი შეწირონ სამშობლოს. თქვენ ასეთი საქართველო და ამათ პოლიტიკოსებს ეძახით? ამათ გამყიდველები ქვია, ამათ მოღალატეები ქვია. აი ამ ხალხს ქვია გმირები. და აი ის თაობა, რომელიც ყველაზე ეგონა, რომ დასუსტებული იყო და აი ჩემი თაობაზე რომ ამბობდნენ, რომ იდეალებში ვერ გაიზარდა. აჩვენა შინდისის გმირობა მათ და ძალიან ბევრი უსახელო გმირობაა კიდე მომხდარი. რომ ქართველი ადამიანის გენეტიკაში ეს ყველაფერი ზის. მე მეგობრები დამეღუპენ მისიაში. ერთ-ერთი საუკეთესო ბიჭი იყო მეგობარი ჩემი ირაკლი კორძაია, რომელიც ერაყის მისიაში მოკლეს. ალბათ არ ვიცი რა საქართველომ დაკარგა, მარტო ის კი არა, ყველაზე ვამბობ, ვეწირებით სხვის ინტერესებს, პირდაპირ ვთქვა და ეს ჩვენი პოლიტიკოსები გვამადლიან რაღაცას, რომ უვიზოდ დავდივართ სადმე ევროპაში. ჩვენი ბიჭების სისხლზე. პოლიტიკას აგებთ, კრედიტებს ღებულობთ. აი კითხვა თუ დაგისვამთ პოლიტიკოსებისთვის, რომ რატო არ ინტერესდებით ვეტერანთა პრობლემებით? უკაცრავად რომელ პოლიტიკოსს მე ბიძინა ივანიშვილი 2012 წელს როდესაც ვნახე, ლენტეხში იყო შეხვედრა და არქივშიც დევს YouTube-ზე გადახვიდ. მე მაშინ პირადად ვთხოვე მას, რომ ეს საქმე მოეძებნა. ეს საქმე მოეძებნა, გამოეძიებია. რა გითხრათ? კი, სამართალით შევახსენე, რა თქმა უნდა, თავი და დაგვიქნია, რა თქმა უნდა, გვითხრა კი. ეხლა მე რა უნდა ველაპარაკო უტიფარ გუგული მაღრაძეს? მე რა უნდა ველაპარაკო მდინარაძეს? მე რა უნდა ველაპარაკო აი არველაძეს, აი არველაძე იყო, მე მგონი თუ გვარი არ მეშლება, რომელმაც თქვა თურმე ეს ბიჭები, როდესაც გმირთა მოედანზე შიმშილობდნენ, თურმე აშარდავდნენ იქაობას და შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რო ეხლა რო შიმშილობდი? არა. მაშინ გიორგი არველაძეზეა ლაპარაკი? პოლიტიკოსი იყო ნაციონალები. ხო, გიორგი არველაძე. გიორგი არველაძე. ნუგზარ ციკლაური? არის არქივში, არის გადაახვიონ და ნახონ. როდესაც შიო შიმშილობდა, აი ეს ის პერიოდი არის, როდესაც ნარკომანების და ბარიგების ტაშბანდური მიდიოდა. მას ზუსტად ის პერიოდი არის. მე გავაღნიშნე, რომ საზოგადოება არ დაინტერესდა მეთქი. მაშინ უბრალოდ მე არ ვიცოდი, ჩამოვედი, დავინახე და შიომ ნახე და ჩავთე ეს ვიდეო ლაივი და ყველაფერი. აი ეს ვითომ და აი რუსების დაუძინებელი მტრები რო გამოდიან და ყვირიან და მაგარი ბიჭები არიან და ფორმები აცვიათ და სხვათა შორის მივლიან მერე და გმირთა მოედანზე და იმაზე შეამკვობენ. კაცის შვილი არ მოვიდა ამ ცოცხალი გმირის და რატო? სულ 600 ერთხელ ვოლსკი მოვიდა ერთ-ერთი პროტესტის დროს, ხო, როგორც მე მახსოვს. ისევ ეს მისი პიარისთვის მოვიდოდა თუ მოვიდოდა. დასაზვერად. პრობლემა რაში გვაქვს? პრობლემა გვაქვს ერთ რაღაცაში. დასაზვერად უფრო მეტი პოლიტიკოსები. პრობლემა. სახელმწიფო, რომელიც არ ზრუნავს საკუთარ შეიარაღებულ ძალებზე, თავის დროზე ნაპოლეონმა თქვა, მას მოუწევს სხვა ქვეყნის შეიარაღებული ძალების შენახვა. აი ამ ბიჭებს ვეტერანებს რო არ უფრთხილდებიან, მომავალი მაგალითი არ იზრდება. მეომარი არავინ არ იომებს ვიღაცის ბანკირებისთვის, იმ არაბის ქონებისთვის და გინდა ივანიშვილის იყოს, გინდა ხაზარაძის იყოს, გინდა ნებისმიერის. სამშობლო უნდა იყოს მცნება, რომელიც ნიველირებულია სრულად. და აი შეხედეთ ეხლა ამ ბავშვებს. შეხედეთ ამ ბავშვებს. ეს არის ჯარიდან გამოგდებული ომის ვეტერანის შვილები. შეხედეთ ამ თვალხატულად ბავშვებს. 8 სულს არ ჩენდა ეს ადამიანი და ქართველი კაცი შესანდობარის გულისთვის გამოუშვეს საკუთარი ბრძანება კანონზე მაღლა დააყენეს. ხშირად მეკითხებიან შეიარაღებული ძალები და რატო წამოდიო? უკაცრავად, მაგრამ ჩვენი შეიარაღებული ძალები ბაჩვანა ახალაი, მანამდეც ბევრი არასწორი მოხდა, ბაჩვანა ახალაიას დროიდან მოყოლებული დღემდე დეგრადირებას განიცდის. დაგვრჩა ავიაციის გარეშე, დაგვრჩა ფლოტის გარეშე, ეხლა ქვეითების გარეშეც დაგვრჩება და საპარადე ჯარიც აღარ გვეყოლება შეიარაღებულ ძალებში და ჩვენი გმირი პილოტები კონგოში იბრძვიან. გასაგებია, მოდი სხვასაც მივცე. აი თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, ყველამ რო ყვეთ და ქალბატონებიც მინდა რომ ჩაერთოთ, რატო გამოგიშვეს შეიარაღებული ძალებიდან? მოგესალმებით. დიდი პატივია ჩემთვის, უფროსო. ეს თქვენი შვილები არიან? ესენი ჩემი გოგონები არიან. ცოტა მებრაზება უბრალოდ არ არის ისეთი შესაბამისი. რა უბრალოდ ნაბახოსების გულიზე გამომიშვეს. და ვარ ნამყოფი დიდი გამოცდილება მაქვს 97-ში რომ ჩავიცვი ფორმა, იმის მერე ფორმა მაცვია და არ არის სამართალი ამ ქვეყანაში ძვირფასო არ არის. თქვენ დედა ვარ, დედა. დიახ. სამართალი არ არსებობს, მით უმეტეს თავდაცვაში არ არსებობს. არანაირი დაფასება არ აქვს ჯარისკაცს. თუ ხარ თუ დაიღუპე, გმირი ხარ ერთჯერადი. რომ რაღაცას მოგიტანენ ეგ არის. თუ ცოცხალი ხარ, არანაირი დაფასება, არაფერს არ წარმოადგენ. ერთი შეცდომით ამდენი მედლები, რა, ვერ დაითვლება ამდენი სიგელები. ეს ბავშვები 20 წელი ჯარისკაცი არ 20 წელი 98 წლიდან ჯარში რო იყო, იმის მერე ფორმა არ ანუ თქვენი ასე ვთქვათ დანაშაული იყო ის რომ იყავით ნაბახუსები. ეს პირდაპირ გითხრეს რომ აი გიშვებთ იმიტომ რომ ნაბახუსები ხარ. პირდაპირ, არც გაფრთხილება არაფერი, ასეთი ბრძანება 2016 წლის, მაგრამ 2017 წელს არის იქ კორექცია შეტანილი. იმას არა, 2016 წლის ბრძანებით 44 მუხლის გამოუშვეს პირდაპირ. არანაირი გაფრთხილება, არანაირი დაქვითვა, არანაირი შეზღუდვა, არანაირი პირდაპირ გაშვება. ამათი სააკაშვილზე ამობდნენ. სააკაშვილის ლოზუნგი იყო ყველანი ციხეშიო და ესენი ყველანი ჯანდაბაშიო რა. ამათი ლოზუნგი ეგ არის. ზუსტად. ზედ გამოჭრილი, მაგრამ ჯანდაბაში მე მგონი ეგენი წავლენ მალე და ესენი ისევ ჯარისკაცები დარჩებიან. მეომრები და ჯარისკაცები იქნებიან. არ ვიცი, ამ ბავშვებს გინდათ რამის თქმა, აი. იტყვით რამე ეს? მე მხოლოდ იმის თქვა მინდა, რომ მინდა რომ დააფასონ ჩემი მამიკოს შრომა. 20 წლიანი წვალება. ღამეები თენება, ღამის თენება. როდესაც ჩვენთან უნდა ყოფილიყო, სამსახურში იყო. ჩვენს გამო შრომობდა, რა თქმა უნდა და სამშობლოსთვის, ხო? და სამშობლოსთვის, რა თქმა უნდა, და მე მინდა რომ დააფასონ ეს. რა თქმა უნდა, მთავრობამ. ეს მედლები რას ნიშნავს? მხოლოდ და მხოლოდ ფორმალობაა. მე მინდა რომ ანუ დააფასონ რა მამაჩემის შრომა ისე როგორც საჭიროა. და არა მხოლოდ ამ მედლებით. აი, რამდენი წლის ხარ სკოლაში დადიხარ, ხო? კი, მეათე კლასში. მეათე კლასში. აი, მამა რო გამოუშვეს სამსახურიდან იმის გამო, რომ ის იყო ნაბახუსევი, მე ვფიქრობ ეს აბსურდული, არ ვიცი, ბრალდება თუ რა შეიძლება დავარქვა. შენი ქვეყანა გიყვარს, რაღაც კითხვის ნიშნები არ გაგიჩნდა ამ სახელმწიფოს მიმართ? ანუ მე მხოლოდ ის კითხვა მქონდა, რომ რატო, რის გულიზე? მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჭიქის დალევის გულიზე? ისიც მოიგონა წასული ბიჭები, მეგობრები. დიახ. მოგონების ისიც, მოსაგონარი იმ ფორმიანი ბიჭების, რომლებიც დაიხოცნენ, ასე ვთქვათ რა. ხო და ამის გამო გამოშვება ჩემთვის, რა ვიცი, ყოვლად მიუღებელია. უსამართლობაა ეს და არც აფასებენ მის შრომას. 20 წლიან, ასე ვთქვათ, ჯარის, ამ სამშობლოს მოსამსახურეობა, ხო? გასაგებია. აი ვიქტორ ჭელიძეა, ვიქტორ ჭელიძე. ჩვენ კი ბატონო. ჩვენ სახელმწიფოში კარგად ითვლიან ხოლმე რა, ძალიან კარგად. ვინც პენსიაში უნდა გაუშვან, ის ერთი თვით ადრე გაყავთ და გააგდებენ ხოლმე. იმიტომ რომ პენსია არ მიცენ. გაიგე? 20 წლიანი ბრალი ქონდა წარდგენილი. ხო და კი ბატონო, გეთანხმებით. ეს ერთი და ორი შემთხვევა კი არაა. ასობით მთელი ოფიცრობა საერთოდ არავინ არ დატოვებს. გენერალიტეტი, კარგები ვინც იყვნენ თორე, ვინც უვარგისებია დღესაც მუშაობენ. ანუ ოთხი შვილი და რვა შვილი მყავს. ნუ შვიდი მერვეს. ბიჭო, არანაირი დაფასება არ არის, ხო? ეხლა ეს გამოუშვეს ერთი ჭიქის იმის გულისთვის, ხო? თქვენ კაი ხალხო, კაცი რომელიც სვავს და კაი ხასიათზეა, თუ არაფერს არ აშავებს, თუნდაც დალიოს კიდევაც ნაომ არ გადატანილი ბიჭი, ეგ როგორ უნდა დაუშალო? მინიმუმ, მაქსიმუმ შეიძლება რაღაც გააფრთხილო, ხო და სამსახურო გააფრთხილო მაინც. ბოლო გაფრთხილება რა, მეტი ხო არაფერი ეხლა, თან ეხლა. საუთბახტი მოშალე საყვედურია, სხვა ფორმა არის დაჟე ეს ესეთი რამე არ შეიძლება ეხლა მე აქ რაც უსმენ. ჩვენი არ უნდა დაგეგმო ამ პირად უბედურებებს, ტრაგედიებს და იმ რეალობას, რაც აქ ჩემმა თანამებრძოლებმა თქვეს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ერთი პერიოდის მებრძოლები ვართ. პრობლემა მინდა მთლიანობაში ვთქვა ის, რომ აქ ბევრი კითხვა დაისვა 93-12 წლების ვეტერანები, ახალი ვეტერანები. მე მგონი აქაც დიფერენციაცია ხდება მაპატიეთ, ამ წინა პლანზეა წამოწეული, ხო? თუ მეჩვენება მე. ხო, ეს 2003 წლის ჩადებული მუხტია და იდეოლოგია, რომ ახალ საქართველოს აშენებდნენ და თურმე იქ ძველი საქართველოს და იქაური ადამიანები აღარა ვართ ადამიანები. ეს ამის ბრალი არის. ქვების გროვა ყოფილა ოსეთის და აფხაზეთის. ხო, არაფერი არ ყოფილა აფხაზეთი. მიკროფონში თორე არის ის. არაფერი არ ყოფილა აფხაზეთი, არაფერი არ ყოფილა ოსეთი და ომი მხოლოდ და მხოლოდ რუსებთან 2008-ში წამოიწყეს. გმირ ხო, რუსები, მანამ ხო, მანამდე არ ყოფილა. ამ დროს ეს პრობლემა არის ერთი საქმე. მე რაზეა საუბარი რა და რა მინდა ვთქვა? რასაკვირველია, ვეტერანთა დეპარტამენტი არსებობს, სხვა ვეტერანთა დეპარტამენტია ერთმანეთს. არასამთავრობოები. არასამთავრობოები, ვეხმარებით ერთმანეთს, მაგრამ ერთი არის ცენტრ სახელმწიფო, ასე ვთქვათ. დიახ. მაგრამ აუცილებელია ადამიანი გარდაიცვალოს, აუცილებელია რაღაც უბედურება დაემართოს, რომ ყველამ ერთად ხმა ამოვიღოთ და პრობლემებზე ვილაპარაკოთ. ერთ რამეს ვიტყვი. 2005-ში დავტოვე შეიარაღებული ძალები, საზღვაო ძალების სარდლის პირველი მოადგილის თანამდებობიდან, საკუთარი ნებით. დავტოვე საქართველო და იმის გამო, რომ სიმართლე ვთქვი და ეს სიმართლე აგერ თანამებრძოლია ამ კაცმა სწორი ჩამოაყალიბა. მე არ ვიცნობ სახელი და გვარი. ბატონმა მალხაზემ. აი ეს სიმართლე რეალური მდგომარეობაა ჩვენი ქვეყნის ამ დამოუკიდებლობის პერიოდში. აი ეს სიმართლე 2006-ში მე ბელგიაში განვაცხადე და იმის გამო, რომ მე სიმართლე გარეთ გავიტანე, 20 წელი მომისაჯეს. ჩამომიყვანეს. და ხო, ნუ ეს ცნობილია. ვერ დამიჭირეს. ექსტრადირება მოხდა, ხო? ექსტრადირებაც ვერ მოხდა. 2015 წელს მომიპარეს ბელგიიდან, ჩამომიყვანეს 2 წელი ვდავობდი იმ 20 წლიან პატიმრობას, გავიმართლე თავი ყველა წარდგენილი ბრალით და გამანთავისუფლეს. ჩემს და არაკანონიერად დამჯდელ პროკურორზე მე არასდროს არ მეთქვია, რომ იმის გამო რომ მე დავისაჯე სარდალი დაისაჯა ან სხვა პირობი დასაჯა ამ პროკურორმა, არასდროს ხმა არ მომიღია. აღმოვაჩინე საქმეში 46 საიდუმლო დოკუმენტი გრიფით. მივწერე გომელაურს ციხიდან, რომ საქმეში, რომელსაც გრიფი არ ადევს, არის საიდუმლო დოკუმენტები, რომელიც ეხება ცხინვალის რეგიონს, კოდორის ხეობას და საზღვაო ძალებს. და ეს დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი არის 2007 წელს. პროკურორის რომელიც არანაირად შემხებლობაში არ არის ჩვენს ვითომ დანაშაულთან. რას გავს ეს, ხო? ანუ მიზანმიმართულად მოხდა ამის თქმა. თუ საქმესთან შემხებლობაში არ არის დოკუმენტი და საქმეში დევს, რომელსაც გრიფი ადევს, უფრო სწორედ არ ადევს და დოკუმენტები გრიფირებულია, რა უნდა საქმეში? ხომ? ამის შესახებ, როცა მივწერე სუსის ხელმძღვანელობას, ბატონ გომელაურს. ციხიდან. იმიტომ რომ როცა ციხეში მომიტანეს საქმე, სად წამეღო? ახალი დანაშაული უნდა ჩამედინა, ხომ? ციხის დირექტორს ვუთხარი, წაიღე ბიბლიოთეკაშიო. მე ვუთხარი, ხო არ გაგიჟდით კაცო. მივწერე გომელაურმა, მომწერა პასუხი, რომ დღესაც ეს დოკუმენტები საიდუმლოა, არ არსებობს მათი განსაიდუმლოება. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეს პროკურორზე ვერ ავღზრავ, იმიტომ რომ ხანდაზმულია დანაშაულიო. ხალატი ყოფილა ხანდაზმული. ესე იგი, გასაგებია, კვალიფიკაცია მისცეს 320 მუხლის, რომლის ხანდაზმულობის ვადა არის 5 წელი, თუმცა მორალური უფლება აქვს პროკურორს, რომელმაც საიდუმლო ინფორმაცია გასცა გაახმაურა 2007 წელს, დღესაც თავდაცვის სამინისტროს ზედამხედველი პროკურორი იყოს, ან გენერალურ ინსპექციაში დაწინაურებულია დღეს. ამაზე არაერთი განცხადება დავწერე. სესიაშვილს, თავდაცვის მინისტრებს, კომპეტენტურ ორგანოებს. აღიარება მაქვს სუსიდან, რომ კი, დანაშაული ჩადენილია და პროკურატურა არ რეაგირებს. ანუ სამართალი არ არსებობს ამ ქვეყანაში ამის თქმა და რასაკვირველია, სამართალი არის შერჩევითი, მხოლოდ და მხოლოდ გამოყენებისთვის და იმ მიზნის შესასრულებლად, რა მიზანსაც ემსახურება არა მარტო ეს მთავრობა, არამედ მოყოლებული ძალიან დიდი ხნიდან ამ ქვეყანაში. და ეს სწორედ იყო აღნიშნული 92 წლის მერე. მინისტრები, ძალოვანი მინისტრები ასე და ასე ინიშნებოდნენ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემები. მუხთარლი ჟურნალისტი აზერბაიჯანელი მოიპარეს საქართველოდან. კონდაზვერის უფროსი შეიცვალა. კონდაზვერის უფროსი შეცვალეს. ერთი ამბავი ანტვერპენის სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო, რომ აკრძალულიყო ჩემი ექსტრადირება საქართველოში. 30 იანვარს, 1 თებერვალს მე აღმოვჩნდი გლდანის ციხეში. კითხვას ვსვავ სასამართლოზეც, დღესაც, სხვაგანაც, როგორ პასუხი არ არის. ვის დასჯას ითხოვთ? აი ეს მიპასუხეთ და მე ვითხოვ გამოძიებას და დასჯას პროკურორის, რომელმაც უკანონოდ დასაჯა ადამიანები, გაასაიდუმლოვა საიდუმლო დოკუმენტები, საჯარო გახადა და მას არა აქვს მორალური უფლება, სწორედ შეაფასონ, სწორი კვალიფიკაცია მისცენ, შოთაძე გადაყვა აი იმას, რომ ძაღლი ძაღლის ტყავს არხევს უწყებაში. ეხლაც არ გაქვთ იმედი, აი შეიცვალა ახალი პრემიერი მოვა. ეხლა გეტყვით ერთ რამეს. თავდაცვის მინისტრი, ახალი მთავარი პროკურორი გვეყოლება. აქ ითქვა რამოდენიმე პრობლემა, რომელიც თავდაცვას გააჩნია. თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო პირდაპირ გეტყვით, რომ არ არსებობს. თავდაცვის გეგმა, რომელსაც ამტკიცებს მთავარსარდალი, უშიშროების საბჭო ადგენს და გენშტაბის წარდგინებით და რაღაცებს ფიქრობენ. ეს ფარატინა ქაღალდია. შეიარაღებულ ძალებში ითქვა, აქ არ არსებობს ავიაცია და არ არსებობს საზღვაო ძალები. როგორ შეიძლება საკუთარ შეიარაღებულ ძალებს კონსტიტუციური უფლება წაართვა და თავდაცვის შესახებ კანონში მეცხრე პრიმა მუხლი შეიტანო და საზღვაო ძალები გააუქმო. ესე იგი რას აკეთებთ თქვენ? რომ შეიარაღებულ ძალებს სუვერენულ ტერიტორიაზე გადაადგილების უფლებას უზღუდავთ. აი ეს არის პრობლემა. ზღვაც სუვერენული ტერიტორიაა საქართველოს. ამას ხელს აწერს ლელა ჩიქოვანი უკაცრავად რა. მინისტრის მოადგილე. ეს მაშინ იყო უშიშროების ადმინისტრაციის უფროსი, ეს არის ქალბატონი, რომელიც არის იზორიას პირველი მოადგილე და რომელიც დანაშაულებრივად პოლკოვნიკიდან გახდა გენერალ-მაიორი და რომლის შვილიც მუშაობს სახელმწიფო უშიშროების სამსახურში, ეს სირცხვილი. ხო. გასაგებია. ეს არის მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემების ჯაჭვი. ეს არის ფართო პრობლემა და ეხლა ეს ფართო პრობლემა არ არის, ეს არის რა რითი დავიწყე უყურე? მე ამას პერმანენტულად ვსაუბრობდი. აუცილებელია პროკურატურაში მივიდე, დანაშაული ჩავიდინო, დავლეწო ვიღაცა და ამის მერე მე დიდი ტრაგედია მომივიდეს, მოვკვდე ან ოჯახი და დამენგრეს, მანქანა დაატაკონ და მერე დაიწყოს სახელმწიფო და სახელმწიფო უწყებებმა გვერდში დგომა. აი სწორედ მაგ კითხვის დასმა მინდა. ახლა კაცი გამოვდივარ, ყვირი ვარ, ვლაპარაკობ, ვწერ. თავდაცვისა და უშუების კომიტეტში, იქ სოციალურ ქსელში, დეპარტამენტში ყველამ კარგად იცის ჩემი პრობლემა. აი ეს არის მიხვდით რა მინდა ვთქვა? მესმის, ხო და ეგ კითხვა მინდა დავსვა. საზოგადოება რატო არ არის სოლიდარული თქვენს მიმართ და მერე მინდა რომ თქვენი ისტორია მომიყვეთ. აი საზოგადოება რა ვიცი. რა არ არის. არის? როგორ არ არის? არა, ფართო საზოგადოება, აი ჩვენ როდესაც ვხედავთ აქციებს ქუჩაში. წესიერი ხალხი ვინცა ვარ. მოსახლეობა უბრალოდ თორე თქვენ თუ მინისტრებს გულისხმობთ ისინი? არა, მე ვგულისხმობ, აი როცა თქვენ აქციებს მართავთ, ხო ეს არ არის ფართომასშტაბიანი. ევროვიზია აგერ უთხრეს ავღანეთში დაინვალიდებულ მეომარს დავით მახარეიშვილს. დაურეკა ჟურნალისტმა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა და ეუბნება, შენი პრობლემისთვის არ გვცალია, ევროვიზია გვაქვს გასაშუქებელი. პრობლემა საზოგადოებრივ აზრს დავით, იბერია აშუქებს ხალხის პრობლემას, ანუ ასე ვერ იტყვი. ერთი რამ მინდა გითხრათ რა, ჩვენ დღესაც საომარ მდგომარეობაში ვართ რა, ესე იგი როგორი საომარია, ეგ ალბათ კომედიური თეატრის განსახედველია. თუ საომარი ვართ და ომში თუ ვართ, არ უნდა ვიომოთ? ლოგიკით უნდა ვიომოთ. ლოგიკით და ყველაფრით უნდა ვიომოთ, რითაც შევძლებთ. არა გვაქვს საომარი. ხო და მისმინე, მაგრამ ჩვენი მთავრობა, მე გეუბნებით, ჩვენ უნიკალური ქვეყანა ვართ. ჩვენს წინააღმდეგ იბრძვის როგორც მთავრობა, ისე მტერი, მოწინააღმდეგე. თორე თუ ფული, ხო, თუ ფულის ხარჯვა არ უნდა და არ შეუძლია და მარტო ხელფასებზეა განსაზღვრული. ყველაზე იაფი ომი აწარმოონ. პარტიზანული ომი. არ შეუძლიათ? თავის დროზე იყო პარტიზანული ომი. მერე თავის დროზე კი არა უნდა გამოეცხადებიათ. მე სხვათა შორის კოდორის ხეობას ვიცავდი. მე რო დავიცავი ერთი ტყვიის გარეშე აიღეს და დაუთმეს რუსებს. 2008-ში, ხო? დიახ. დიახ. 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მინდა ერთი საყურადღებო ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას. თავდაცვის სამინისტროში 2008 წლის მონაწილეების მიმართ, განსაკუთრებით რეზერვისტების მიმართ გამოცემულია რამოდენიმე ათას პირზეა ლაპარაკი, გამოცემული არის აქტები ბრძანებების სახით დავით კეზერაშვილის ხელმოწერით, სადაც ეს რამოდენიმე ღვაწლმოსილი ადამიანი, რომლებიც წავიდნენ საბრძოლველად კონფლიქტის რეგიონში, აღიარებული არიან თვითდათხოვნით დათხოვნილები შეიარაღებული ძალებიდან, რაც ნიშნავს ფაქტიურად დეზერტირობას, რაც არის სისხლის სამართლის ქვემდებარე დანაშაული და ფაქტიურად მათ მინისტრის ჩათვლით ეს დანაშაული დაფარეს. მე ერთ-ერთი პირი, რომელიც ცნობილი არის აქ ჩვენი ბიჭებისათვის, მალხაზ პირაურმა ჩემი შეგონებით დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. ორი ეტაპი, ანუ პირველი ინსტანცია და მეორე მოვიგეთ, ეხლა უზენაეს სასამართლოშია და ალბათ დამთავრდება ეს თავდაცვის სამინისტროს მარცხით და ბრძანებას შევცვლით ჩვენ, მაგრამ მე გული მწყდება იმ ბიჭების მიმართ, რომელთაც გონიათ, რომ მათ ისტორიაში არის ფაქტი დაფიქსირებული 2008 წლის აგვისტოს მოვლენებში საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობის და ფაქტიურად არც იციან, რომ მათზე არის დეზერტირობის დამაფიქსირებული. ანუ და ეს როდის ამოქმედება მათ წინააღმდეგ არ იციან, ხო? როცა დაჭირდებათ, მაშინ გამოიყენებენ. ლოგიკა ეს გაკეთა, მაგასაც ვიტყვი, იმ ქვენაგრძნობით, რომ 22 ლარის დანიშვნის მოთხოვნის საფუძველი არ ქონოდათ ამ ბიჭებს. აი ამ რომ გაეჩერებია. ან დეზერტირს არ ხო დამნაშავეა ვეტერანის სტატუსს მიცემ და ვეტერანის სტატუსს. რამდენი ვეტერანია საერთოდ აი ოფიციალურად ტერიტორიული მთლიანობისათვის? ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის ინფორმაციით 74000-მდეა რა. 74000. და ანუ 74000-ვე იღებს 74000 კი არ ომობდა, ანუ 74 აქ არის გათანაბრებულები, მარჩვენადაკარგულები. არა, აი 22 ლარს რამდენი იღებს მეთქი? 22%, 20%. ხო. 20%, 10% მეტი არა. 20%. აი ხო მაგალითად აი რის მიხედვით არჩევენ ამას? აი ერთი როგორ იყო, ეხლა მე მაგალითად ვიცი, როცა ადამიანი იყო დაკავებული, ვთქვათ, ერთი წლით და არა იყო აი სამი თვის განმავლობაში, ხო, ეხსნებოდა ავტომატიურად. დაიწყო სახელმწიფო სამსახურში მუშაობა, ავტომატიურად ეხსნება ეს 22 ლარი. რატო ვეტერანი აღარ არის რო იჭერე? არა, იცით რა, ძალიან ბევრია ეს 22 ლარი და გამოჩნდებოდა ხელფასში. აა. აი ვეტერანები 178 000 ყოფილა თავის დროზე. 178 000 კაცი რო ყოფილიყავით. ჩვენ მოსკოვს კი არა, იქით წავიდოდით კიდე. 178 000 ძალიან დიდი. ყველაზე იზორია უნდა გადადგეს თავდაცვის მინისტრობიდან. არ შეიძლება ახალ მინისტრთა კაბინეტში ჩვენ გვყავდეს თავდაცვის მინისტრი, რომელმაც 2000 ვეტერანს მოღალატეობრივად ზურგში დანა ჩაარტყა ხალხო რა და გენერალური შტაბის უფროსი გვყავს კაცი, რომელსაც მიშა სააკაშვილის დროს ნაცდეპუტატები მიწებს უყოფდნენ აგერ კოჯორ-ტაბახმელას მიმართულება 2008 წლის ომის დროს. მე მცხვენია, პირადად მცხვენია, რომ საქართველოში მოიძებნება კარგი თავდაცვის მინისტრიც აი ამათ თაობაში და კარგი გენშტაბის უფროსიც და არა ისეთი, აი აქ მედლები რომ მიეცით, ნატოს მედლები, სად არის ნატოს სამეკავშირეო ცენტრი, სად არის ამერიკის ელჩი? ვეუბნები და ვეკითხები დღეს, კაცი ვერ ლაპარაკობს, რატო ვერ ლაპარაკობს? იქ კბილი პირის აპარატი არ უარგა არჩილს. ნებისმიერმა თქვენმა პასუხისმგებლობა სცადეთ? საბერძნეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და 4 ჯარისკაცი გვყავს ავღანურ მისიაში. არანაირი ნატოს წევრი ქვეყანა არა ვართ და 850 კაცი გვიდგას. იქ ეგაა თქვენი პასუხი. ჩვენი ხორცი იაფია უკვე. იმას არავინ ამბობს. სიმართლე ვთქვათ, რამდენი ქართველი ჯარისკაცია უკვე ამ მისიებში? 50-მდე ჯარისკაცი დაღუპულია, 500-ზე მეტი ამპუტირებული აქვს ზოგს ხელი, ზოგი დაინვალიდებულია და ჩამოდიან ვიღაცა ელჩები და ვიღაცა წარმომადგენლები საელჩო და ჭკუას გვასწავლიან რაღაცა ლიბერალიზაციაზე და რაღაცა იდიოტიზმზე. აი ამ ბიჭების ხარჯზე ხდება იაფის საზარბაზნე ხორცათაა გამხდარი და გამოყენებული და ვაჭრობა. ჩვენი ჯარისკაცების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და იმ ევროპამ კეთილი ინებოს და პატივისცემით მოიქცეს საქართველოს მოქალაქეებს. კი ბატონო, რაღაც თქმა უნდოდა ბატონ შიოს, მერე თქვენ და მერე მინდა რომ თქვენი ამბავი მომიყვეთ, რატო გაგიშვეს. ლაპარაკი იყო 22 ლარიო, ისიც 20%-ს მიეცემაო, ყველას არ მიეცემაო. ეს არის ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივი ცნობილი ბრძანებულება 2012 წლის. ანუ როცა ის გახდა პრემიერ-მინისტრი, ხო? ან ბოლო პერიოდში უკვე. ამის შემდეგ მოვიდა საოცნებო მთავრობა თავისი პარლამენტით, პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გახდა ბატონი ირაკლი სესიაშვილი, რომელიც სხვათა შორის ეს საერთოდ მარტო საქართველოს შეიძლება იყოს. კაცი ომში, აი ისრაელის ქნესეთში მაგალითად, თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი არა, საერთოდ პარლამენტარი უნდა იყოს ნაომარი. მე ესე ვიცი. თავდაცვისა და უშიობის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი არათუ ნაომარი, მე მგონი ჯარშიც არ არის ნამყოფი. ეს არის სირცხვილი. ჩვენ ხო პარადოქსების ქვეყანა ვართ. ჩვენი სირცხვილია, ქართველი ხალხის სირცხვილია, რომ ასეთი საოცრებები ხდება პარლამენტში. იმათმა ისინი პირდაპირ გვეუბნებოდნენ, ხო, ნაცები, რომ თქვენი მტრები ვართო რა. და ეგეთი 22 ლარი დისკრიმინაციული კანონი მიიღეს. ესენი ხო გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენი მეგობრები არიან ეს ოცნება. რატო 6 წელიწადი არ გააუქმეს და 6 წელი გვეუბნებიან, გვპირდებოდნენ რომ გააუქმებდნენ ვანო მერაბიშვილის დანაშაულებრივ ბრძანებულებას. არ გააუქმეს. და პასუხი რა, რატო არ ვაუქმებთ? აი თუ გიკითხავთ ეს. როგორ არ მიკითხავს კაცო, უნამუსოებია, ვმუშაობთ. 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 მე მინდა ერთი ვთქვა რა. ერთი მინდა დავმართო აი ამ უსინდისო პარლამენტარებს, უსინდისო მთავრობის წევრებს, ამ სრულიად სამარცხვინო ისტაბლიშმენტს აი ზემოთ ელიტარულს, რომლებიც მოდიან 27 სექტემბერს, ყოველ 27 სექტემბერს მოდიან და ნიანგის ცრემლებით ტირიან, გვირგვინს მოიტანენ და დადებენ უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გმირთა მოედანზე. წელს 27 სექტემბერს ჩვენ ვეტერანებმა გადავწყვიტეთ რა და ეს რო იცოდეთ. არ იქნება მიღებული კანონი, ვეტერანების საერთო კანონი, რომელიც დაგვპირდით ჩვენი შიმშილობის შემდეგ. 27 სექტემბერს და თქვენი ფეხი არ იქნება გმირთა მოედანზე. არც გვირგვინებსაც ვერ მოიტანთ. იმიტომ რომ თქვენ ხართ სამარცხვინო ხალხი. თქვენ მოდიხართ ჩვენი დაღუპული ბიჭების მემორიალზე და 6 წელიწადია მე ნაცებზე აღარ ისინი საერთოდ ნუ იმაზე ლაპარაკი აღარ მინდა წავიდნენ. თქვენ ხო 6 წელი ხართ უკვე აქ და რა გაიკეთებიათ ვეტერანებისთვის? გარდა იმისა, რომ ამერიკელების დაჟინებული მოთხოვნით დაღუპულ ბიჭებს 1000 ლარიანი პენსიები დაუნიშნეთ. ამერიკელების მოთხოვნით ესეც. და ჩვენ ცოცხლებზე ვერ გადახვედით. და 22 ლარზე დაგვტოვეთ. აი ესეთი უნამუსო ხალხი რახან ხართ, 27 სექტემბერს თქვენი ფეხი არ იქნება გმირთა მოედანზე, სანამ არ მიიღებთ კანონს, ვეტერანების საერთო კანონს. ისე პატარათი დამატება მინდოდა აი 2008-სთან დაკავშირებით, ამ ბიჭებთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, ამერიკელებიც რო არ ეშინოდეთ, ამეებსაც დაიჭერდნენ როგორც ჩვენ გაუკეთეს. ხო. 100%-იანი დარწმუნებული ვარ მაგაზე. თქვენ ისეთ ამბებს ყვებით, რომ გამორიცხული არაფერი არ არის. ერთი წამით. ზღვაში ჩააგდეს. ერთი წამით, კი ბატონო. იმიტომ რომ კოდორე რატო დაკარგეთ? თქვენი ამბავი რომ მოყვეთ, რატო გაგიშვეს შეიარაღებული ძალებიდან? 2011-დან ვიმსახურე სამხედროში ნაწილში მეორე საერთდერბიო ბრიგადაში. 2015-ში გამანთავისუფლეს, წამიყვანა სამხედრო პოლიცია. მოტივი რა იყო? მოტივი 45 მუხლი. ანუ ეს რას ითვალისწინებს? ესე იგი მოწევა რა, პლანის პლანი მოწიეთ, ხო? პლანის მოწევა. რომელმაც ქუთაისმა ვერ დამიდგინა. და მე რამდენიმე წლის მერე ლეგალიზაციაზე მთელი მიტინგები მოხდა. არა, ქუთაისმა შეიძლება არისო რაღაცა და გადააგზავნეს თბილისში და სანამ პასუხი ჩამოვიდოდა, მე ჩვეულებრივად ვმსახურობდი რა, გავაგრძელე რა შეიარაღებულ ძალებში სამსახური და რო ჩამოვიდა პასუხი, ჩამოვიდა დადებითი. არ მოვაწერე ხელი და გადავწყვიტე წავედი ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. და გადავიმოწმე რა თავი და სუფთა ვარ რა, არანაირი რამე არ დამიდის და ამის ჩვენებით მაინც გამომიშვეს რა სამსახურიდან, რომ ესე იგი რადგან პირველი ის იყო, რა ქვია, ანუ ექსპერტიზის ბიუროს არ ედნენ სამხარაულის ბიუროს. ხო, რადგან პირველი ესე იგი ჩანდა თუ რაღაც არ ჩანდა და იმის თაობას გამომიშვეს, მერე ლევან სამხარაულის საბუთი რომ მოვიტანე და ჩვეულებრივად სასამართლო მოვიგე, რასაც ქვია ოფიციალურად რომ მოვიგე სასამართლო საბუთი მაქვს რა ჩვეულებრივად რომ შეწყდეს პაიკიძეზე რა 45 მუხლი. მერე ამ სასამართლოს მერე მოვითხოვე აღდგენა რა ჩვეულებრივად რომ მივიტანე თავთავის გავაგზავნე და ვუთხარი რის თაობაზე თქვენ მე მეტავებოდით, მე ვარ მართალი ა გამომიტანა სასამართლომ. არავითარ შემთხვევაში არ ამაღდგინენ და გადის რა წლები, რასაც 2015-დან წამოსვიდა და თქვენი ოჯახის შემოსავალი ეს იყო, ანუ თქვენი შემოსავალი. დედა პენსიონერი მყავს, მამა პენსიონერი მყავს და მე ვიყავი ყველაფერი სახლი, შვილები ყავთ? ორი შვილი მყავს, ბანკი და ყველაფერი რა, რასაც ყველა რას გვჭირს რა დღევანდელ ცხოვრებაში ბანკი გვჭირს და ბანკი თუ არა და მერე სახლიდან გამოგდება, გაყიდვა და რაც ყველაფერი ხდება და მერე 2018-ში კარგი რა, არ ამაღდგინენ, მაგრამ სანამ გამომიშვებდნენ 2015-ში სამი თვის უკან საავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა რა და ახლა ვეკითხები რა მაგ რა მოგივიდათ ვერ ავტოსაგზაო შემთხვევა მომივიდა რა, ავარია მომივიდა და ჩვეულებრივად არავის არაფერი არ უთქვია სამსახურში, არც საყვედური გამაუცხადებიან ჩემთვის, რომ ან დაუშვათ თქვენ კაპრელ პაიკიძე დაარღვიეთ ეს საქმე და თქვენ დაჯარიმებული ხართ დაუშვათ, ან საყვედური გეკუთვნის, ან რამე, არაფერი ჩვეულებრივად კარგად გამომაგდნენ ჯარი და 2018-ში მეუბნებიან 34332 ლარი გაქვს, იქ თეთრი გაქვს გუალიო, საიდან თუ დანაშაული მქონდა. ვისი ბალი გაქვთ სახელმწიფოს? ხო, ეს თუ დაუშვათ მე დამნაშავე ვიყავი სიტყვაზე, ყველა სამხედრო პირი ვართ, ხო? დამნაშავე თუ ადამიანია, ელემენტარულად საყვედურს აძლევ, ხო? პიროვნებას. საყვედურს. თუ ამ თანხას არ გადაიხდით და დაგიჭერენ. კომპენსაცია რა არის? უნდა გავყიდო საკარ და უნდა მიუტანო მაშინ ყველაფერი იქით. თუ რა ვქნა არ ვიცი და. ანუ მე ვიცნობ მის საქმეს და სამხედრო ომბუდსმენი თამარ გაბიანი, აი აქედან ვიტყვი. არა, აი მე გეტყვით ამ წუთას, მე მყავდა მიყვანილი და დაწერილი აქვს მას. ანუ რა ხდება ეს არის კომიკური შემთხვევა, როდესაც იგრძნო თავდაცვის სამინისტრომ მას მოუწევს კომპენსაციის გადახდა, იმიტომ რომ უსამართლოდ გააგდო კაცი, მან გამოიგონა, მოჩხრიკა მოტივი სამი წლის წინანდელი და მოერია მოქალაქეს, იმიტომ რომ თვითონ სამინისტროა და ამის რესურსი აქვს. და დაატოვებია ის თანხა, რაც უნდა მიეცა მისთვის კომპენსაციაში. აი ეს არის ბატონი ლევანი ზორია და სამხედრო ომბუდსმენი, რომელსაც აქვს ტრიბუნა სახალხო დამცველის არასდროს არ გამოყენებულა არც ერთი ვეტერანის და არც ერთი სამხედროს უფლების დასაცავად. აი ანალოგიური შემთხვევა არის კომიკური სიტუაცია დაამთავროს და მერე თქვენ ბატონო. ეს მაინტერესებს იცი ერთი რომ კარგი ეს სასამართლო მოვიგე ხო ოფიციალურად. ესე იგი სასამართლოს ძალა აქვს ხო საბუთი მაქვს. ნუ წესით უნდა ქონდეს ყოველ შემთხვევაში. უნდა ქონდეს და არის უნდა იყვეს გამსხავარია და რო ვეკითხები რომ რატომ არ მნიშნავთ რა? თქვენ რის გულსაც პასუხობენ? პრეცედენტი არ არსებობს ერთი ვერ გევიგე აი პრეცედენტი. რისი პრეცედენტი რომ აღადგინონ სამსახურში? სასამართლოს გადაწყვეტილება რომ აღასრულონ ეს არ შეიძლება? პრეცედენტი იგი ერთ-ერთი ჯარისკაცი ყოფილო აი ეს ვინ გითხრათ კონკრეტულად? ხო ვისაც არ უნდა შეეკიდო სასამართლო კინაც შეეკიდო თვითონ პირადად რო შეეკიდო პიროვნებას. ხო მაგრამ სასამართლომ ხო აღადგინა სამსახური. აღადგინა მაგრამ სასამართლოს მერე მიდის დღესაც რასაც ქვია იმაში მაქვს სააპელაციო სასამართლოში მაქვს გაგზავნილი საბუთი რა სულ ვაგებ რა. მივდივარ დევიზები აი სასამართლოების იქ ყველა მთელ ქალაქში. ხო, მე არ მეგონა თუ კიდე რამე გამიკვირდებოდა, მაგრამ ამანაც გამაკვირდა. ბატონო, თქვენ გინდოდათ რაღაც თქვენ ხშირად დასვით შეკითხვა, რატომ კამერისკენ თუ შეიძლება. დიახ. თქვენ დასვით შეკითხვა, რატო აკეთებს ამას დღევანდელი მთავრობა? იმიტომ აკეთებს, რომ გრძელდება ქართველი ხალხის დაუძინებელი მტრის მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა. მიხეილ სააკაშვილი აღარ არის 6 წელი ვიცი რო არ არის, ხო გააგდო მანაც ხალხი თავდაცვის სამინისტროდ და როცა მობრძანდა პრეზიდენტად. რა აგენმა არ გაუშვეს? ახალი წელი მინისტრმა იზორიამ 2500 კაცს არ მოგვილოცა ახალი წელი სამსახურიდან გაგდებით? მათ შორის მეც ვარ ორი სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი. ჩემი წიგნებით შეიარაღებულ ძალებში დღესაც, აი ამ წუთშიც მიდის მეცადინეობა, მესამე სამხედრო სახელმძღვანელო გამზადებული მქონდა გამოსაცემად, როდესაც მირეკავს უფროსი მივლინებაში მყოფს და მეუბნება, რომ თქვენ განთავისუფლებული ხართ სამსახურიდან, ორი დღის უკან ყოფილხარ და ეხლა გაგაგებიო. რატო ხარ გათავისუფლებულიო? მიზეზი არის, რა ქვია, სტანდარტული შტატების შემცირება. სინამდვილეში არავითარი შტატი არაა შემცირებული. საგანი, რომელსაც ვასწავლიდი, კვლავ ისწავლება და მას ასწავლის უდიპლომო სპეციალისტი. თქვენთან ქონდათ რამე პრობლემა? რო დაზოგილიყო თანხები პატივცემულო. რო იზორიას, ჩიქოვანს და ყველას ამათ ვეტერანების მტრებს ჰქონდეთ დიდი ხელფასები, დიდი პრემიები და სახელფასო დანამატები. აი ამიტომ ხდება. და არ მთავრდება კიდევ. ორი დღის უკან დამირეკა თანამდომის პირმა, რომელიც თავდაცვის სამინისტროს სისტემაში მუშაობს და სამხედრო მოსამსახურეა, მუქარით შეურაცხყოფით და ფიზიკური ანგარიშსწორებით. რო თურმე როგორ გავბედე მე და ვიჩივლე და გავასაჩივრე, ესე იგი. გასაგებია, კარგი. და ბოლოს მე მინდა მამუკას ვკითხო უფლებადამცველს. მოკლედ რო თქვა მამუკა, რა არის ამ ადამიანების, რატო ექცევა სახელმწიფო ამ ადამიანებს ასე? კი, ჩვენ სოციუმის რამოდენიმე ჯგუფთან გვქონდა იბერია, განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა როგორც უფლებადამცველმა, რომ ასეთ კარგ გადაცემას აკეთებთ. და ძალიან მოკლედ ვიტყვი, ვეტერანების შემთხვევით ჩვენ აქ ყველა მისაუბრა და რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ჩვენი ორგანიზაციაც მუშაობს და მათთან ერთად კიდევ უფრო მეტს გავაკეთებთ, ვაკეთებთ და კიდევ მეტს გავაკეთებთ, ეს არის საკანონმდებლო ხარვეზებია პრობლემები ვეტერანებში, ასევე ხარვეზი არის თითოეული ის მართლმსაჯულების მიმართულებით, ასევე ხარვეზი არის სოციალური მათი დაცვა და მე ვფიქრობ, რომ ვეტერანების პრობლემა სახელმწიფომ ნომერ პირველ პრობლემათა სიაში უნდა ჩასვას, ახალმა პრემიერმა განსაკუთრებით ამ ხალხის პრობლემები დროულად უნდა იყოს. მადლობა თქვენ ყველას, დიდი მადლობა, უნდა დავამთავრო, იმიტომ რომ შეიძლება გავითიშოთ. მე დღეს აქ ძალიან ემოციური იყო, აი ვნახე მამაკაცი, რომელსაც შრემლები მოსდიოდა და საერთოდ ძალიან მძიმე ამ ისტორიების მოსმენა, ამ ამბების მოსმენა. ალბათ მალე უნდა ვიცხოვროთ ისეთ სახელმწიფოში, სადაც ყველა ადამიანის უფლება იქნება დაცული და დაცული იქნება ვეტერანების უფლებაც, რადგან სწორედ ამ ადამიანებზე დგას ქართული სახელმწიფო და ჩვენ თუ გვინდა შემდეგი გამარჯვებები. მოკლედ ეს იყო იქ ზონა, მე ვანო ვარ პავლიაშვილი, ერთმანეთს შევხვდებით ოთხშაბათს გადაცემაში ინტერვიუ ვანიჩკასთან ნახვამდის.